Facebook-ის ახალი წესები უკვე მთელი მსოფლიოს მასშტაბით ამოქმედდა და მათი გადაწყვეტილება ეყრდნობა 2020 წლის ოქტომბრის გამოცდილებას, როდესაც ამერიკის შეერთებულ შტატებში იმართებოდა საპრეზიდენტო არჩევნებში და შეიქმნა ძალიან ბევრი ჯგუფი, რომელიც ავრცელებდა დეზინფორმაციას და სიძულვილის ენას. Facebook-ის ცნობით, ძირითადად ეს არის პოლიტიკური ჯგუფები და სწორედ მათი კონტენტის, ანუ მათი ინფორმაციის შემცირებაზე იმუშავებს Facebook-ი, რათა ნაკლები რეკომენდაცია გაუკეთონ ასეთ ჯგუფებს და ნაკლებმა მომხმარებელმა ნახოს ინფორმაცია, რომელიც ქვეყნდება ამ ჯგუფებში. Მე შეგახსენებთ, რომ 2021 წლის 6 იანვარს ამერიკის შეერთებული შტატების ჩატებში კაპიტოლიუმზე შტურმი განახორციელეს დონალდ ტრამპის მხარდამჭერებმა და როგორც Facebook-ში აღნიშნეს, ერთ-ერთი მიზეზი ამისა იყო ის დეზინფორმაციული ჯგუფები, რომელიც მოქმედებდნენ Facebook-ზე და დღეს თუ გვინდა ასეთი ჯგუფების პოვნა, სოციალური ქსელი საძიებობოში ჩაჭერის შემდეგაც აღარ გვაძლევს ამის შესაძლებლობას, რადგან დაბლოკილი არის ასეთი ჯგუფები, თუმცა ეს არ ხდება პირდაპირ, რამდენჯერმე გაფრთხილება ეგზავნება Facebook ჯგუფს, თუ ისინი დაარღვევენ Facebook-ის წესებს, როგორიც არის დეზინფორმაციის გავრცელება და ასევე სიძულვილის ენის გავრცელება. გარდა ამისა, მომხმარებელს თუ მას უნდა ჯგუფში გაწევრიანება, Facebook-ზე შეიძლება სპეციალური ფანჯარა, სადაც ასე გვეუბნება Facebook-ი, რომ ესა და ის ჯგუფი არის შემჩნეული Facebook-ის წესების დარღვევაში და შემდგომ მომხმარებელს ეძლევა არჩევნის გაკეთების საშუალება, მას სურს ამ ჯგუფში გაწევრიანება თუ არა. კიდევ ერთი წესის მიხედვით 21 დღის განმავლობაში იმოქმედებს ეს Facebook-ის ჯგუფების რეკომენდაციის შემცირება. სავარაუდოდ Facebook-ი უკვე სამომავლოდაც გააგრძელებს მსგავსი მექანიზმის გამოყენებას. ეს ნიშნავს იმას, რომ Facebook-ის ჯგუფების ადმინისტრატორებსა და მოდერატორებს საკუთარი ხელით მოუწევს გამომწერების შეგროვება და ამაში თავად Facebook-ის ალგორითმი აღარ დაეხმარება. და გარდა ამისა, თუ Facebook-ში ჯგუფების წევრების რაოდენობა მოიმატებს ადმინისტრატორის და მოდერატორის თანხმობის გარეშე Facebook-ის ჯგუფში სტატუსის დაწერა შეუძლებელი იქნება.